ეთერშია ბიზნეს ინფო სტუდიაში თეაშველძე მუშაობს მოგესალმებით ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროში რეორგანიზაციის პროცესი უკვე დაიწყო დაახლოებით კვირის დასაწყისში რეორგანიზაციის პროცესის დედლაინი წლის ბოლო არის მანამდე კი სამინისტროს საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები აქვს ჩასატარებელი რომელიც უპირველეს ყოვლისა უკავშირდება იმ პროექტებს რომელიც წლების განმავლობაში ამ უწყების მიერ ხორციელდებოდა როგორ წარიმართება რეორგანიზაციის პროცესი რა ბედი ეწევა უკვე დაწყებულ და გეგმულ პროექტებს ამ თემებზე დღეს სასაუბროთ მოვიწვეთ ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე შოთა მურღულია ბატონ შოთა მოგესალმებით პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ მოგზანდით და გადაცემაში მონაწილეობთ პირველი კითხვა მეკვნება რამდენადაც ჩემთვის ცნობილია თქვენ საკმაოდ აქტიურად მოძრაობთ რეგიონებში რამდენიმე ხნის წინ იმყოფებოდით კახეთის რეგიონში სადაც ადგილზე დაათვალიერეთ მიმდინარე სამუშაოები როგორია თქვენი შთაბეჭდილება რა დაგხვდათ როდესაც ადგილზე ჩაბრძანდით მოგესალმებით კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ ჩვენ თითქოს ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს იმ ობიექტების მონახულება რომელზეც მიმდინარეობს სამუშაოები რომელიც დაგეგმილია და რომელიც მოკლე ვადებში უნდა დასრულდეს თუმცა ჩვენ ყველა ობიექტს თითქოს აყვანილი კონტროლზე თუმცა განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ იმ ობიექტებს რომელიც წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს რომ არ მოხდეს დროში გადაცილება და შევისწავლოთ ის საკითხები თუ რა იმ პრობლემები არსებობს რეალურად ჩვენ მოვიარეთ კახეთი და ქვემო ქართლი ანუ თითქმის ყველა ობიექტი გარდა ნუ ერთი ობიექტი არის რომელსაც მე ვეფრენი თუ გადაფრინდებით ზომალოსში არის ზემოთ ანუ მანქანი ძალიან რთულია იქ მისვლა თუმცა ვეცდებით რომ ერთი დღე უნდა გამოყოს სრულად ამისათვის ამ ობიექტის გარდა ჩვენ ყველა სხვა ობიექტი ვნახეთ და მე რაღაც სხვადასხვა პრობლემას წავაწყდით ჯერ ერთი მინდა ვთქვა რომ კახეთის და ქვემო ქართლის რეგიონში არც ერთი პროექტი არ შეჩერდება რაც მიმდინარეობს ის დასრულდება და ესე იქნება სხვა რეგიონებში და ის რაღაც თითქოს განგაში რომ აღშენებლობა იყო და შეჩერდება ეგ ტყუილია პირიქით გაძლიერდება და რა კომპონენტით იმ პრობლემების აღმოფხვრით რაც აქამდე არსებობდა პირველი პრობლემები რაც ვნახეთ ეს არის რაღაც აი უაზრო დაჩქარებულ ტემპში და სად ეჩქარებოდათ ამა თუ იმ ობიექტის ეს გასაგებია ეს ამოსვლა ნუ ალბათ წინა საარჩევნო პერიოდში ნუ ერთი წინა საარჩევნო და შემდეგ რაღაც აი გახსნის ფენომენი არსებობდა რაღაც უნდა გახსნილიყო და ანუ ეს გახსნის თარიღი იმითი კი არის გეგმებოდა შესაძლებელი იყო თუ არა ამ დრომდე რაღაც საქმიანობის მოსწრება ანუ უბრალოდ ამ დროს უნდა ვიღაც სურვილი ქონდა რომ ეს გახსნილიყო აი ეგეთი პრობლემები ნახეთ თქვათ რამოდენიმე ობიექტზე იგივე თელავში უკვე დაგებული მოკინწლული გზა პრაქტიკულად ჩაბარებული არაა ჯერ და უკვე პრობლემები აქვს ну ეგ მოსახლეობის უკმაყოფილება იყო გამოხატული რომ იქ რეაბილიტაცია მოხდა ხა იქ ზოგი სუბიექტური ინფორმაცია ზოგი ობიექტური ესმის რასაც გარკვეულად ამიტომ ჩვენ ყველაფერს ვინიშნავთ მათ შორის მე მათ საკონტაქტო ინფორმაციას ვაძლევ და ну აბსურდ ჩვენ ვცდილობთ რომ არავინ არ დაიჩაგროს თქვა ამ სიტუაციაში ასევე მაგალითად ძალიან დიდი ჩემთვის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება ასოცირდება კეთილდღეობასთან რა თქმა უნდა ეს ეკონომიკური ზრდის საწინდარია თუმცა თუ ხალხი ამით კმაყოფილი არ არის რეალურად შედეგს ვერ ვაღწევთ იმიტომ რომ თქვა თელავში ძალიან მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობდა მათ შორის თქვა ბატონის ციხის ირგული კი ბატონო ეს ინფორმაციას გაჟღერდა თუმცა ჩვენ მათ შორის რა თქმა უნდა ეს პროექტები ძირითადად დონორის თანხებით ფინანსდება სოფლიო ბანკის ჩვენ რა თქმა უნდა სოფლიო ბანკთან შეთანხმებით ახლა შეხვედრას გეგმავთ ასევე რომ და მე მგონი სოფლიო ბანკის თანადაფინანსების პრინციპი იყო თანადაფინანსების პრინციპია კი ბატონო აქაც არის რომ თქვა იყო დიდი დავა იმაზე რომ როგორი უნდა ყოფილიყო ესა თუ ის შენობა არქიტექტურულად როგორ უნდა გამოიყენებოდეს თელავში ეს განხილვის თემა იყო ამიტომ ჩვენ თქვით რომ მოდით უმჯობესია რომ ერთი ორი კვირა შეჩერდეს ну სხვა სამუშაოები გაგზელდეს ანუ მთლიანად კი არ შეჩერდეს არის იქ რაღაც რაზეც დავა არ შეიძლება იყოს არამედ ну ამ ობიექტზე ავდგეთ და შევხვდეთ ისევ იმ საზოგადოებას თელავში გავაკეთოთ ამის ფასილიტაცია თხოვოთ დონორს ეს სპეციფიკურია იქიდან გამომდინარე კულტურულ ძეგლებთან რა თქმა უნდა ხა მოდით ეგრე ვთქვათ ან კახეთში ჩვენ რა ობიექტები მოვინახულეთ ну ჩვენი საქმეა ანუ ეს განხორციელებელი და განხორციელებული პროექტები იყოფა ერთი არის მაგალითად ქსებთან დაკავშირებული საკითხი არის წყალთან დაკავშირებული საკითხი არის ქალაქების რეაბილიტაციასთან მათ შორის ფასადები იქნება თუ ამ შემდეგ დაკავშირებული საკითხი და არის კულტურულ მემკვიდრეობის ობიექტების
რეაბილიტაცია, ხო, არ ეხებიან თვითონ კულტურულ ობიექტს, არამედ მის ირგვლივ შემოგარენში. Ну, საკმაოდ საინტერესო პროექტები არის ესენი თავის მხრივ. Არის კიდე ნუ ერთი ახალი პროექტი, თქვა PPP-ის ეძახით ჩვენ, ანუ პროექტი, რომელიც თუ ვინმეს უნდა ბიზნესი ააწყოს, ჩვენ ახლა რა თქმა უნდა გერძო საკუთრებაში ვერ დახარჯავთ სახელმწიფო თანხას, მაგრამ საჯარო ინფრასტრუქტურის მოწყობა, ანუ თქვა გზის გაუმჯობესება, რომელიც ხელშეუწყობს თქვა იმ ბიზნესს, აი ეგეთი პროექტები არის. Ანუ ამ ტიპის ობიექტების მონახულება მოგვიწვია. Უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ რაღაც დონეზე ხალხის კმაყოფილება, ჩვენ დავინახეთ, რომ ანუ ხალხს ის ხომ აქვს, როგორ შეაფასებთ იმ სამუშაოებს, რომელიც წინა ხელისუფლებამ ჩაატარა და რის შეცვლას გეგმავთ? ანუ მთავარი მიმართულება მე მახსოვს წინა ხელისუფლების პერიოდში იყო ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს ძირითადად ტურიზმის სარეაბილიტაციო პროექტები, რომელიც ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას გულისხმობდა. იქნება თუ არა ეს თქვენ პირობებშიც პრიორიტეტი, თუ შეიძლება? მოდით ეს ახლა ორად უნდა გავყოთ. ერთი პროექტები, რომლებიც დაწყებულია და ეხა რაც თანხაა დახარჯული, ეხა ვერ ვიტყვით ჩვენ, რომ ეს აღარ არის ჩვენი პრიორიტეტი და ეს თანხა წყალში გადაყრილია, არა, ეს კრედიტად გვაქვს აღებული და ის დასაბრუნებელი გვაქვს. თუმცა არის მომავალი ხედვა, რომ მთავრობა მიიღებს გადაწყვეტილებას, თუ რა იქნება მისთვის პრიორიტეტული, იგივე დონორთანაც ჩვენ გვექნება ამაზე საუბარი მომავალ პროექტებზე, რომ აი ჩვენ თვლით, რომ პრიორიტეტული არის ესა თუ ეს მიმართულება, მათ შორის ტურიზმიც, ჩემი აზრით, ახლა ოღონდ არა მხოლოდ ტურიზმი, ანუ აქ იყო საუბარი, რომ აი ტურიზმი გადაარჩეს თქვენ ქვეყანას. ჩემი აზრით ვერ გადაარჩეს, თუმცა ახლა იმასაც აღნიშნავს, რომ ტურიზმი არ არის თქვა სფერო, რომელზეც უნდა ვიმუშაოთ. რა თქმა უნდა, ტურიზმზეც უნდა ვიმუშაოთ. რა თქმა უნდა, ის რაც მსოფლიო ბანკმა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ მსოფლიო ბანკს დაგვეხმარა, არის რომ იქ თქვა ძველ ისტორიულ ობიექტებთან საპირბარო შეების მოწყობა იყო, რაღაც მცირედი ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, ეს გეტყვით ახლა, ეს სპეციალისტებთან შეხება, რა თქმა უნდა, პროექტები აქ თითქმის ყველგან მოდიოდა ძეგლთადაცვის შესაბამისი უწყებიდან. თუმცა ანუ ეს მეორე პრობლემა არის კიდე ჩვენთან, ანუ მე რასაც უყურებ, ანუ გამოდის რომ საქართველოში პროექტირება არის ძალიან დაბალ დონეზე. ანუ ის რაც პროექტი თავიდან იდებოდა, ნუ ის პრაქტიკულად უმეტეს შემთხვევაში სრულად იცვლებოდა, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც მონახაზი და შემდეგ როგორც კი მშენებელი იწყებდა რაიმე საქმიანობის განხორციელებას, იქ წააწყდებოდა რაღაცას, რომ ეს არასწორადა. ბევრ შემთხვევაში, აი დღესაც მაგალითად რამოდენიმე ობიექტი მომინახულა, იყო რომ პროექტი აბსოლუტურად სხვა რამე იყო, მაგრამ რეალურად რომ მიადგნენ, ნახეს რომ და ნახაზი იყო არასწორად და ამ შემდეგ, და ანუ ჩვენთან დაგეგმვა ნაკლებად ხდება, არამედ რაღაც არასწორი გეგმით იწყება სამუშაოს დაწყება და შემდეგ კორექტირდება. მე ხა პროექტირების პრობლემა გვაქვს, დროის პრობლემაც აქვს. თუ აჩქარებ რაიმეს, ღებულობს გავს შედეგს. ხა თუ დროზე გინდა რომ ორ თვეში რაღაც გაკეთდეს და არა და პროექტი ჭირდება მარტო ორი თვე და ორ დღეში უნდა დაადებიო პროექტი, ნუ პროექტიც იქნება ისეთ შესაბამისი, რაც დრო დააკლდა, იმიტომ რომ ყველაფერს ჭირდება ხალხი. 9 თვეანი ბავშვი 3 თვეში ვერ დაიბადება. დაახლოებით აი ეგ პრინციპი არსებობს. კარგია დაჩქარება, კარგია, ოღონდ აი ეს არ უნდა აისახოს ხარისხზე. ჩვენ ქონდა ეგ პრობლემა. სისტრაფე, თავარი ავადას ჩავეტიოთ და მე ხარისხის პრობლემა. და რათან ხა მე კახეთს დაუბრუნდები, ამოვწუროთ ეს თემა, რათან ხა გამოყოფილი რეაბილიტაციისთვის? მე მახსოვს წინა ხელისუფლების პირობებში კეთდებოდა გარკვეული ციფრების დეკლარირება, ხდებოდა 100 მილიონ ლარამდე ხელისუფლების ამ თანხაზე, მაგრამ აქაც უნდა ვნახოთ, რომ კახეთის რეგიონზე რა არის სულად გამოყოფილი. იქ არის სხვადასხვა პროექტები, იქ არის თქვა წყლის სისტემის რეაბილიტაცია, იქ არის გზის, იქ არის ფასადების, კუჩის, პარკის რეაბილიტაცია. პლუს ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომ ხდება რეაბილიტაცია და ხშირ შემთხვევაში თავიდანვე არ იყო განსაზღვრული, მე ექსპლუატაციას ვინ მოახდენს ამ რაღაცის. აი მაგალითად, კარგი პარკი კეთდება და ნუ სავარაუდოდ ეს რა თქმა უნდა თვითმართველობას უნდა გადაეცეს, მაგრამ თვითმართველობის წირი ბიუჯეტიდან გამომდინარე ამ პარკს როგორ შეინახავს? ან იქნება თუ არა ეს პარკი მომგებიანი? ან კიდე უფრო კარგ მაგალითს გეტყვით, თქვა თელავში ნახეთ, რომ ძალიან ძვირფასი საქანელები დამონტაჟებულია, როცა მიმდინარეობს პარალელურად სხვა სამუშაოები და ის არ მუშაობს. რომ ვიკითხეთ, რომ ღამე ამას ვინ უყურებს? არავინც არ უყურებს. ან შეიძლება ვინმე მოუვიდეს, იქ რაღაც მოუშვას და შეიძლება რაღაც უბედური შემთხვევა გამოიწვიოს შემდგომში. ну კითხვა, რომელიც თქვა ისმება, რომ რატო იჩქარეთ? ჯერ დაგემთავრებინათ ყველაფერი და მერე დაგემონტაჟებინათ ეს?
ვიმელს იწვევს. Ну, რატომაც იწვევს, ალბათ ფებით, რომ გახსნისთვის ის ჩართული უნდა ყოფილიყო, ან გახსნა ნიშნავს, რომ ნახევარ სამუშაოები კიდე ჩასატარებელი. Ანუ აი ეს პრობლემატიკა არსებობს. პრობლემატიკა დაგეგმვაში, პრობლემატიკა სისტრაფეში და ნუ მთავარი პრობლემატიკა უკვე ეს არის, რომ ზეწოლა. აი როგორ გითხრათ, დაახლოებით 60%, ვისაც ხვდებით, ამბობს, რომ სხვადასხვა სახის ზეწოლა არსებობდა, მათ შორის ძირითადად ძალოვანი სტრუქტურებიდან. Და რეალურად ფინანსური პოლიცია სახელდება, რომ ისინი კურირებდნენ, ანუ რეალურად ბიზნესი, სამშენებლო ბიზნესი საქართველოში იმართებოდა ძალოვანი უწყებების მიერ. არა, იმ სამინისტროს მიერ. არა, ნუ ჩვენი სამინისტრო იყო ტექნიკურად ჩართული, რომ იქ ანუ გამტარებელი იყო ერთგვარად. ანუ მოდი მარტივად ვთქვა, ჩვენი სამინისტროს როლი რა არის? ხშირი შემთხვევაში ჩვენი სამინისტროს როლი საერთოდ იურიდიულად არ, აი მაგალითად პარლამენტის მშენებლობა ასოცირდებოდა ადამიანთან და სამინისტროსთან. თუმცა ერთი თეთრი არ დახარჯულა. კი. მაგრამ ახლა მაგაზეც მოგახსენებ, თუ გნებავთ, რომ ჩვენ თანამშრომლები თვეობით იყვნენ მივლინებაში თურქეთში და სხვა ქვეყნებში, რომ შუშა ეზიდათ. ანუ ქარხნებისთვის და ანუ ჩვენ ხო დაჩქარების ან კარგი მექანიზმი შექმნილი. თურქეთში ქარხნებს აჩქარებდნენ მუშაობაში ჩვენი. თურქეთში აჩქარებდნენ. თან ჩვენი სამინისტროს თანამშრომლები, რომელსაც სხვა ანალიტიკური საქმე უნდა ეკეთებინათ, მივლინებული იყვნენ. ეხლა რათანხებით არის ნათქვამი, რომ დაიხარჯა პარლამენტზე. პლუს ამას დავამატოთ ის საჯარო რესურსი, რომელიც ადამიანების მივლინებებზე, სასტუმროებზე და ამ შემდეგ დაიხარჯა. ჩვენ თანამშრომლები ცხოვრობდნენ ქუთაისში 24 საათიან რეჟიმში, ესე იგი ზედამხედველობას უწევდნენ ობიექტებს. დაახლოებით იგივე სიტუაცია იყო სხვაგან, უბრალოდ მასშტაბი იყო უფრო მცირე და ნუ ეს ძალოვნები, ნუ როგორც მათ შორის კონკრეტული სახელი დაგვარები სახელდება, უბრალოდ ჩვენ უდანაშაულობის პრეზუმციიდან გამომდინარე მე არ ვიტყვი, მაგრამ თუ მე უფლებას მომცემენ ის შემსრულებლები და უკვე რამოდენიმე მომცა, მე მოგაწვით თქვენ ჟურნალისტებს, თქვენ თვითონ მიდით და კითხეთ და რა საქმე გვარებია. ჩვენ აუცილებლად დავინტერესდებით ამ ფაქტებით, ვისარგებლება ამ თქვენი წინადადებით და აუცილებლად დავინტერესდებით. რაც შეეხება სტიქიის შედეგებს, ბატონო შოთა, დაზარალებული სტიქიის შედეგი, სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობას რაც შეეხება, საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი მოყვა ამ თემას. იგივე იმ 80 მილიონის დაბრუნებას ბიძინა ივანიშვილისთვის, ამაზე გააკეთა მინისტრმა დავით ნარმანიამ კომენტარი, მაგრამ მოსახლეობისთვის და განსაკუთრებით დაზარალებული მოსახლეობისთვის ეს საკმაოდ მტკივნეული თემა და კიდევ ერთხელ გავაკეთოთ განმარტება, რა ეტაპზეა ეს პროცესი ამჟამად. გეტყვით. ანუ ჩვენ თავრობიდან დაგვევალა, რომ ჩვენმა სამინისტრომ მოახდინა, იმიტომ რომ რეალურად მენეჯმენტში გამოცდილება ამ სამინისტროს ძალიან მაღალი აქვს. შესაბამისად, ჩვენ დაგვევალა, რომ ჩვენ დეტალურად შევისწავლოთ ზიანი. დეტალური შესწავლა ნიშნავს, რომ რაც აქამდე არსებობდა, ეს მასალები ყველაფერი გადამუშავდეს და პლუს მათ შორის ანკეტირება იქნება საჯარო თვალის შემდეგ დამატებითი, იმიტომ რომ ადრეც მოხდა ანკეტირება, გავიაროთ ყველა ეს ობიექტი. ამიტომ ჩვენ ორი დღის წინ შევქმნით შესაბამისი გუფი, სამუშაო ჯგუფი, რომელიც ახლაც იმყოფება უკვე კახეთის რეგიონში. Ну, ისინი რა თქმა უნდა ითანამშრომლებენ გუბერნიასთან, რადგანაც ეს შესაძლებელი იქნება თვითმართველობებთან, იმიტომ რომ რეალურად თბილისიდან ამ პროცესების მართვა ადგილობრივი ხელისუფლების გუბერნატორმა გამოთქვა მზადყოფნა ჭიაბერაშვილმა, რომ და იყო შეხვედრა და სხვა შორის, ну, როგორც ვთქვი, საკმაოდ კონსტრუქციულად ჩაიარა და ну, მე მინდა უბრალოდ თქვა, ხა, მე კახეთში მომიწია რამდენიმე ობიექტის მონახულება, ოღონდ სხვა ინფრასტრუქტურა. თუმცა ახლა სადაც შესაძლებელი იყო მოსახლეობასაც ხვდებოდით და ნუ მაინტერესებდა ამ პროექტთან დაკავშირებითაც და ზოგადად აი მაგალითად ამავე სოფელ გურდღელაურში ერთ-ერთი ობიექტი იყო. იქ ახლა ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია რამოდენიმე ოჯახის მიერ, რომ აი გარედან შეხედავ სახლი გადახურულიცაა ყველაფერი, მაგრამ შეგვით პრაქტიკულად შესვლად შეუძლებელია, ანუ ძილით შეუძლებელია. ანუ აქაც არის თემა, რომ ზიანი რაც მიაყენა სტიქია, მის უნდა ანაზღაურდეს. ხო ხა სრულ რემონტს სამწუხაროდ ვერ შეძლებს და ან ჩემი აზრით და რატო უნდა გააკეთოს კერძო საკუთრების სრული რემონტი სახელმწიფო, მაგრამ ის რაც სტიქიამ დააზიანა, ან აღდგენამ დააზიანა, ანუ ამ გადახურვის პროცესმა, ის უნდა იყოს სრულად ლიკვიდირებული და ასევე მოსავალთან დაკავშირებული საკითხია. მე როგორც ვიცი, ეს ჯგუფი პირველი ამოცანა არის, რომ გადახურვასთან ჩვენ სამინისტროში ჩვენ კომპეტენციაში ეს. კი, ჩვენ კომპეტენციაში ბატონი თენგიზი. არა, ჩვენ ბევრი კომპეტენცია იყო თქვენ სამინისტროში, რომელიც თქვენ საერთოდ არ გევა მაგალითად. არა, ეს ოფიციალურად შედის, არა, ის ჯარში გაწევაც ოფიციალურად შემოდის ჩვენთან.
ხო, მაგრამ ვერ გავიგე ეს რა არის. ხო, ინფრასტრუქტურასთან, რეგიონალურ განვითარებასთან, უბრალოდ გასაგებია. თვითმართველობებთან ყველაზე მჭიდრო კავშირი გვაქვს ჩვენ როგორც სამინისტროს. ახლა ეგეც ცოტა ისეთი საკითხია გუბერნატორებთან, თვითმართველობებთან, ამიტომ რადგან გაწვევის საკითხი ანუ უფრო სამოქალაქო კუთხით უნდა მომხდარიყო, ამით და გადაეცა დელეგირება მოხდა გაწვევის თვითმართველობებზე. ამიტომაც მისი მაკოორდინირებელი ფუნქცია თავდაცვა მინისტროდან მივიღეთ ჩვენ. ანუ ეს უბრალოდ იმისთვის, რომ უფრო კარგი კონტაქტი რეგიონებთან აქვს ამ სამინისტროს. რეგიონული განვითარების სამინისტროს. ამ ეს ფუნქცია ცოტა დაკარგული ქონდა, ანუ რეგიონული განვითარება წინა ხელისუფლებას მიაჩნდა, რომ ცენტრიდან ყველაფრის მართვა და რეგიონებში პროექტების განხორციელება. ეგ არაა რეგიონალური განვითარება. რეგიონალური და თვითმართველობების განვითარება არის, როცა მოხდება არა დეცენტრალიზაცია. რა თქმა უნდა, თვითონ უნდა შეძლოს მან თავისი პრობლემები მოაგვაროს და არა დაახლოებით ესო შევადაროთ, ისა ხა ბავშვ თუ არ ვასწავლით დამოუკიდებლობას, ნუ ხა შეიძლება ცოტა ცუდ შედარება, სულ იქნება რაღაცაზე დამოკიდებული და შეიძლება ძალიან კარგადაც იზრუნოთ მასზე, მაგრამ ძალიან ცუდ საქმეს გავა. ჯობია მან თვითონ გადაწყვიტოს რა უნდა, თვითონვე კანონით მიენიჭოს უფლებამოსილება, ძალიან ასე იგი საკანონმდებლო დონეზე გაწერილია ყველაფერი იმხრივ, რომ ისინი არიან არჩეულები, ისინი წარმოადგენენ ხალხს, ისევე როგორც პარლამენტში პარლამენტარი წარმოადგენს ხომ მთელი ქვეყნის მასშტაბით, ის თავის ტერიტორიაზე. ამიტომ ხა რატო უნდა წყდებოდეს თბილისში აბსოლუტურად ყველაფერი, რა პროექტი განხორციელდეს, როდის, როგორ? ეს ყველაფერი სასურველია, რომ რა თქმა უნდა ეტაპობრივად მოხდეს დელეგირება. ამიტომ 2014 წამდე გვაქვს ჩვენ ახალ არჩევნებამდე დრო, რომ ნელ-ნელა რეფორმა შევიმუშაოთ, ანუ და დავიწყოთ მისი განხორციელება. ის რაც შესაძლებელია მანამდე ცირემცირე დელეგირების დონეზე, ანუ რეფორმირების გარეშეც, ჩემი აზრით უნდა ვეცადოთ, რომ თვითონ მათ მიიღონ გადაწყვეტილება. ჩვენ სამინისტროს რეორგანიზაციას კიდე დაუბრუნდებით პროცეს მანამდე, მინდა გითხოთ, მილიონობით ლარი გამოიყოფა და ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის. წეღან ახსენეთ მსოფლიო ბანკი, რომელიც ჩართული იყო ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტით და ცალკე იყო საერთაშორისო დონორი ორგანიზაციებით. მსოფლიო ბანკი ბევრი დონორია და ვინმეს არ ეწყინოს, ყველას ძალიან დიდ მადლობას უხდით, რომ უამრავ პროექტია საუბარია. აქ არის ხო მარტო კრედიტი, იყო გრანტი, IFC და ასე. გრანტის ნაწილი, შეღავათიანი კრედიტი, ანუ ნუ რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი იყო ქვეყნისთვის. აი, რამდენად მიზნობრივად ეხარჯებოდა ეს ფული? ალბათ ძალიან ადრე გისვალთ ამ კითხვას, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც რამდენიმე დღეებია შეიძლება ითქვას შეხვედით სამინისტროში, მაგრამ აი საერთო სურათი თუ გამოიხატა, რამდენად მიზნობრივად ეხარჯებოდა ეს თანხები და როგორ აპირებთ ამ ყველაფრის გარკვევას? კი, გეტყვით, ზოგადად რამდენად მიზნობრივად ეხარჯებოდა თანხები და რამდენად მიზნობრივად და სწორად ტარდებოდა ტენდერები, ეს ფუნქცია წესს და კონტროლის პალატას. წესით სამინისტროში უნდა სწავლობდეს კონტროლის პალატა, იმიტომ რომ სამინისტროს აპარატი თვითონ ჩვენთან შედგება 126 ადამიანისგან, აქედან თორცები 20 ვაკანსია. ანუ ჩვენ რომ მთელი წარმოგიდგენიათ, ეხლა არის დაახლოებით 300-მდე მიმდინარე პროექტი და რამდენია მანამდე განხორციელებული. ამის შესწავლას უნდა ძალიან დიდი დრო და ძალიან დიდი სტაფი და პლუს მხოლოდ ამაზე ორიენტირებული სტაფი, მაგრამ ჩვენ როგორც საზოგადოებაში არის ძალიან მაღალი ინტერესი, დავიწყეთ ჩვენი რესურსით. ჩი და აუდიტის დეპარტამენტი გვაქვს, რომელიც სრულად გადავახალისეთ. ეცივს ბევრი გადასახალისებელიც არაფერი არ ქონდა, იმიტომ რომ ეს სამსახური ძირითადად თანამშრომლების კონტროლზე იყო და არა საქმიანობის კონტროლზე გადართული. ჩვენ მოუხსენით მას თანამშრომლების კონტროლის ფუნქცია. დავალეთ, რომ დოკუმენტაციის ფუნქცია, თუმცა კიდე ერთხელ გეტყვით, რომ სტრუქტურა როგორ არის ამ სამინისტროში? ამ სამინისტროს სტრუქტურა არის, რომ არსებობს აპარატი და არსებობს გაცილებით უფრო მასშტაბური ქვესაუწყებო დაწესებულებები. მაგალითად, საგზაო გზების ეს დეპარტამენტი, საავტომობილო გზების დეპარტამენტი, რომელიც ორჯერ უფრო დიდია ვიდრე თვითონ სამინისტროს აპარატი. ესაა ძალიან დიდი სუბიექტი ზოგადად, რომელიც არის ჩვენს დაქვემდებარებაში, ასევე არის მუნიციპალური განვითარების ფონდი. აი, ამ ორი დიდი სუბიექტის მიერ ხდება ძირითადად პროექტების განხორციელება. ა თავიანთი ბუღალტერია აქვთ, თავიანთი დამოუკიდებლად სუბიექტები არიან, უბრალოდ ჩემოდიან ჩვენს საკოორდინაციო სფეროში, ისევე როგორც გარეთიანებული წარმომადგენლების კომპანია. და წესით კონტროლი რო განხორციელდეს, იგივე კონტროლის პალატას შეუძლია ამ თითოეულში განახორციელოს ეს. ეხლა ჩვენ ამ პატარა ჯგუფით რეალურად
შედარებით, ახლა თქვათ სამინისტრო, რომელსაც აქვს ხუთჯერ უფრო პატარა დაფინანსება, უფრო მეტი დიდი აპარატი აქვს, ვიდრე ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ეს გადაცემული ყოთ. ახლა ჩვენ ამ ერთი დეპარტამენტი დავიწყეთ პირველ რიგში, რომ არ გაგვეპაროს ისეთი რაღაც ხარვეზი და მეორე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დაუგვიანოთ ვინმე სანაზღაურება, რომელსაც ეს ეკუთვნის და რაიმე სამუშაო არ შეჩერდეს, ანუ საკმაოდ თურ სიტუაციაში ვართ, არ უნდა შეფერხდეს არც ერთი ღონისძიება და ამავდროულად ძალიან სწრაფ რეჟიმში უნდა ყველაფერი გავიაროთ, რომ რაიმე შეცდომა არ მოხდეს. ამიტომ ჩვენ თქვით, რომ მოდი ჯერ მიმდინარე პროცესებზე დავკონცენტრირდეთ, რომ არაფერი არ შეგვეშალოს და ნენელა დავიწყოთ ამოღება და ხომ ძალიან შერჩევით იმ სატენდერო დოკუმენტაციის. ხო, შესაძლოა, შესაძლებელია ვინმე პასუხისმგებლობის საკითხი. რა თქმა უნდა, ეს რა თქმა უნდა ვითარებით. ჩვენ კიდეც რა აღმოვაჩინოთ, ეს შესაბამის უწყებას უნდა გადავუზენოთ, ჩვენ არა ვართ საგამომძიებლო ფუნქციით აღჭურვილი, ანუ ჩვენ შეიძლება საინტერესო ინფორმაცია მიაწოდოთ შესაბამის ორგანო. ისე როგორც ვთქვათ, ბევრი შემოსული განცხადება ჩვენთან, რომელიც ესეთ ძალდატანებებზე, დაჭერებზე შემდეგ, ანუ ეგეთი სქემა ყოფილა აგებული, რომ დღეს ვიყავი თქვა ქვემო ქართლში და ნუ ერთ-ერთ სუბიექტი, ხა მე კიდევ ამბობ, რომ ეს გადასამოწმებელია, მაგრამ სუბიექტი ამბობს, რომ დამიჭირეს 150, ნუ ის რა თქმა უნდა ამბობს, რომ დანაშაულო იყო, თუმცა ნუ ამას რა თქმა უნდა ამტკიცება ჭირდება, 153,000 თქვენს, რომ მე მივაყენე სახელმწიფო ზარალი და 50,000-ზე გამიფრონე საპროცესო გარიგება და გამომიშვეს. ის ადამიანი უბრალოდ კითხავს ამს, რომ თუ მართლა 153 მივაყენე, ესე იგი მოგებაში დავრჩი, ანუ 103,000 და 50,000. არა, ნუ სინამდვილეში რა ხდება? 50 გადაახდევინეს და შემდეგ რუსთავში ძალიან დიდ სამუშაო გააწევინეს. საკმაოდ დაბალ. მეორე სუბიექტი ამბობს, რომ საერთოდ 5 გადამახდევინეს, მაგრამ იმ ხელაგზები დამაგებინეს, საერთოდ არც პროექტი არსებობდა და არაფერი. ან რაღაც კიდე ხომ ამას შეიძლება გადამოწვა, ამიტომ ჩვენ ამისამართებთ ამას შესაბამის უწყებებში. ამ ხალხსაც ეუბნებით, თუ სურვილი აქვს მოგმართოთ თქვენ ჟურნალისტებს და ამიტომ ჩვენ სახელ გვარს არ გავიმეორებთ, არ ვიტყვით, სანამ შესაბამის ორგანო არ დააზუსტებს ამ ყველაფერს და კი, რა თქმა უნდა, ადამიანების პრეზენცია ჩვენ რა უნდა ვქნათ. დიახ, რა შეეხება სხვა საკითხებსაც, მე მაინტერესებს ყველა მასშტაბური სამუშაო, ძალიან ბევრი მასშტაბური სამუშაოები, რომელიც ხორციელდებოდა, ეს შეეხებოდა საგზაო პროექტებზე, იყო ძალიან ხშირად საუბარი. იმიტომ ეს ძალიან ხარჯიანია. ნუ მარტივად ვთქვა, ნუ დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ინვესტიცია. გარდა იმისა, საკმაოდ პრობლემატურიც არის და აქტუალურიც, იმიტომ რომ აქტუალური, პრობლემატური. ოდი ესე ვთქვა, რომ გავყოთ აი ყველაზე ესე იგი თვალში საცემი და პრობლემატური ესაა გზა და წყალი. დიახ. აი რასაც ადამიანი ყოველდღიურადაც აწყდება და ნუ დანჩენ სხვა პრობლემებიც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგათა ნარჩენების თემა, რომელიც თვითმართველობებზე იყო დელეგირებული, მაგრამ კანონში ცვლილების შედეგად ნაგავსაყრელების თემა უკვე გადმოეცა ცალკე სახელმწიფო შეფესვებს, რომელიც აგრეთვე ჩვენ დაქვემდებარებაშია. თუმცა იქ ეხლა მიდის სტრატეგიის ეს სამუშაოები გაგრძელდება, ხო? როგორც სამუშაოები გაგრძელდება. რა თქმა უნდა, ეხლა რაც შეეხება ავტომაგისტრალების მშენებლობას, რაც შეთანხმებული იყო დონორთან, რაც იყო ჩადებული, ეხლა აქ არის საუბარი რა თანხის ადგილზე. ეს დაკონტრაქტებულია ყველა ის, ხო? ეხლა არის მონაკვეთები, რომელიც არ არის ჯერ დაკონტრაქტებული, მაგრამ უმეტესობა დაკონტრაქტებულია და ის ეხლა როგორ წარმოუდგენია ვინმე, რომ ჩვენ რომელიმე შვა მონაკვეთს ამოვაგდებთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის, მე მგონი, რაღაც ისეთი კითხვები ხშირად ისმება, რომ ეს გაჩერდება, ამას არ გაგდ. ახლა სწორედ ამიტომ ვთქვით, არის პროექტები, რომელიც მთავრობის დონეზე გავა და გადაწყდება მათი მიზანშეწონილება, იმიტომ რომ აქამდე თურმე ამ ყველა პროექტს აქვს თავისი ეგეც წოდება ფიზიბილიტი, ანუ გრადობის, ეკონომიკური და სოციალური ეფექტების გათვლა. ეკონომიკური სოციალური ეფექტი ეს დასაქმება არის უმუშევარ. ერთი არის დასაქმება, მეორე არის ეკონომიკური ზა უნდა გამოიწვიოს, ოღონ დასაქმება არამხოლოდ ამ პროექტის განხორციელების მარგლებში. არამედ შემდეგ უნდა მოყვეს ამ ყველაფერს ეკონომიკური ზა და ადამიანები ძელხნიანი დასაქმება უნდა არსებობდეს და არა კონკრეტულ პროექტში ადამიანი ჩართო. კი, ესეც კარგია, მაგრამ ნუ ამა რამე იყო, ხო, ორი თვე იმუშავა ადამიანმა და მერე ისევ უმუშევარი დარჩა. ანუ აქ უნდა იყოს, რომ ეკონომიკური ზრდა უნდა იყოს შეუქცევადი და ყველა ეს პროექტი უნდა ღებულობდეს მონაწილეობას აი აქ.
ეხა ზოგი მეტადღებული და ზოგი ნაკლებად. პრობლემა რა იყო? აი როცა ვსვამდი კითხვას, აი რომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს უნდა გაკეთებულიყო. რა ალტერნატივები არსებობდა? ანუ მარტო ეხა ვინმე ითქვის საქართველოს რომ ერთი ხიდი იყო პრობლემა, უამრავი ხიდია თქვა გასამაგრებელი. რატო კონკრეტულად ეს ხიდი? და აი რატო კონკრეტულად ეს? ეხა მცირე პროექტებში არის რომ აი ყველაზე ესეთი ცუდგომარეობა შეცხო, მაგრამ აგა დიდ პროექტზე როცა ამბობ რომ 100 მილიონიან პროექტზე კიდე რა იყო ალტერნატივები, რომ აი რა შეიძლება ამ 100 მილიონით კიდე განხორციელდეს, პრაქტიკულად აღარდევს. ანუ ან ეს ან ნუ სხვა ვარიანტი არ არის. ამიტომაც არის რომ პროექტი რაც შეხება ეს საკმაოდ ისეთი თემა ლაზიკა, ნუ ეს თავიდანვე ეს თემა იყო საკმაოდ ხმაური. ეხლა მე უფრო ანაკლიას ვარ ხმე, მაგრამ ნუ თითქოს რთულია გაყოფა. ნუ ახლა ჩვენ რა გვაქვს ანაკლია და ლაზიკის მიმართულებით, ხო? ნუ იქ გასაგებია მონუმენტი დადგეს და ამ შემდეგ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჩვენ მაგochonda ერთი პროექტი, რომელიც იყო ანაკლიის ნაპირსამაგრი სამუშაოები. რომელიც დაპროექტება მოხდა საკმაოდ ვირადგირებული პროექტირება იყო, იმიტომ რომ უნდა გაეთვალათ მთელი ეს ნაკადები და ასე შემდეგ და ნუ ეს ყველაფერი პროექტი დაიდო და უნდა დაწყებულიყო სამუშაოები, ანუ დაკონტრაქტებამდე მისული თემა იყო პრაქტიკულად, თუმცა საპარტნიორო ფორდმა თქვა რომ პორტი, რომელიც ნუ ახალი პორტი, ამაზეც გადაწყვეტილება იქნება მისაღები, ზუსტად იმ მონაკვეთში უნდა გაკეთებულიყო. შესაბამისად თუ ძალიან დიდ პორტზე აქ საუბარი, გამოდიოდა რომ აი ხან ნაპირსამაგრი სამუშაოების დაწყება, სანამ ზუსტად კოორდინატები არ იქნება ცნობილი და აშენდება თუ არა, წყალში გადაკრილფულია პირდაპირი გაგებით, მართალია. შეიძლება ის ახლიდან იყოს. თავიდან უნდა იყოს უნდა მოხდეს დაპროექტება. ახლა მე რატო ამბობ ამაგარს? აი ესეც არის მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი არა კოორდინირებული მუშაობის. 11 მილიონი დახარჯულია უკვე ეს ეგრეთ წოდებულ ლაზიკას პროექტზე. არა, ეს სხვადასხვა იმისგან შედგება, იქ შედგება. სხვა არის კიდე. საგონიდა ეს ჩვენთან თვითონ ამ დაპროექტებას და ამასაც შეხება და აღვლებთ 3 მილიონის პარგლებში არის თუ არ ვწდები. მაგრამ ნუ ესეც ნუ საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ესე რაღაცები კეთდებოდა და იდეები მოდიოდა რაღაც ერთმანეთთან შეუთანხმებლად. კიდე კარგი რომ დროზე მოვიდა. კიდე 3 მილიონი დაიკარგა, მაგრამ 12 მილიონის დაკარგვას სამის დაკარგვა ჯობდა, იმიტომ რომ ეხა უკვე რო დაწყებული ყოფილიყო ეს სამუშაოები და შემდეგ ჩაესვათ ეს პროექტი, გამოდიოდა რომ ეს წყალში არ გაჩერდება, ხო ეს პროექტი? უბრალოდ იქნება პორტი, ისე მასშტაბით გადაკეთება. ეკონომიკის სამინისტრო განაცხადა, რომ ბევრი ინვესტორი არის დაინტერესებული. ეხა მე თვითონ ამ რასაც გავეცანი ამ პორტის მოდელს, ნახე რომ ეს მართლა ძალიან დიდი გემების მიღების საშუალებას იძლევა. ამასაც ჭირდება გათვლა დეტალურად რამდენი რა რომელი ვთქვათ ახლა თურქეთში რო შედიოდა დიდი გემი მე ხდებოდა გადატვირთვა და პატარა გემები ზოგადად არის საჭიროება თუ არა ამის ისწავლა. რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება და მოყოლა ამას უნდა დათვლა ახლა განსხვავებით წინახელისუფლებას ჩვენ გვინდა რომ ყველანაირი გათვლა რაც შესაძლებელია არსებობდეს და არა ისე რომ პორტი რო კარგია, ნუ მაგას რა თუნდა ლაპარაკი. ანუ ეგ არა, უნდა საუბარი და უნდა დაწერა ყველაფერს, ჩამოწერა და თუ კარგი არის, რა თქმა უნდა, უნდა გაკეთდეს. ბოლო კითხვა მექნება რეორგანიზაციასთან დაკავშირებით, მართლა რომ გითხოთ, ბატონო შოთა, მე ეთერს მიღმა წაუნიშნე და აქაც გავემეორებ საკმაოდ სკეპტიკურად უყურებ ეკონომიკის სამინისტროსი და ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროს შეერთებას. იქიდან გამომდინარე რომ ვთვლი, რომ ეს საკმაოდ დიდი სამინისტროა, საკმაოდ ბევრი ფუნქციებით. Ну ეს ჩემი რა თქმა უნდა სუბიექტური აზრია. ამჟამად უკვე მიმდინარეობს მუშაობა ამ რეორგანიზაციის პროცესზე, რა ეტაპზეა და რა იგეგმება? თუ გაქვთ აი ზოგადად თუ შეგიძლიათ თქვენ მიზანი ხო აი ძალიან დეტალური სურათი გვენახა ამ სამინისტროს ფუნქციონირების. ეხა პირველი რაც მინდა თქვა რომ შეიქმნება ჯგუფი, სადაც ვთქვათ როგორც ჩვენი სამინისტროს ასევე ეკონომიკის სამინისტროს და სავარაუდოდ ფინანსის სამინისტროს წარმომადგენლები იქნებიან ჩართული და მოხდება ამ ყველა საკითხების თქვათ განხილვა. ნუ ფაქტია რომ ამ სამინისტროს ჭირდება რეორგანიზება, მაგრამ რამდენად ეხა დაშლა უნდა იყოს ეს სააგენტო შექმნა თუ ასე შემდეგ, ნუ ამაზე იქნება მსჯელობა, იქნება ვიაობა ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ეხა ფუნქციები, რომელიც ეხა პრაქტიკულად რაღაც ძალით არის მოტანილი ამ სამინისტროსთან. მაგალითად არის საკითხები, რომლებიც აი ტიპიურად რა თქმა უნდა ეკონომიკის სამინისტროს შეგასაცემია. არის საკითხები, რომელიც თქვა გარემოს დაცვისა, თქვა ნაპირსამაგრი მთელი თემები, იმიტომ რომ საგზაო კეთმუშაობდა ვიდრე გარემოს დაცვა, გადმოიტანეს საგზაო დეპარტამენტში.
ანუ არის თემები, რომლებიც შეიძლება, მაგრამ უბრალოდ ამ სამინისტროს რა ფუნქციებიც აქვს. ნაწილი არის ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივა და ნაწილი დროთა განმავლობაში უნდა გადავიდეს ადგილობრივი ხელისუფლების და როგორც საქართველოს ცნებას წარმოადგენილი აქვს რეგიონალური ხელისუფლების ფუნქციებში. მიხვდით? ამიტომ რაც ცენტრალურის არის, რა თქმა უნდა, მიმაჩნია რომ ეკონომიკის სამინისტროში უნდა გადავიდეს. შეიძლება დროებით სხვა ყველაფერიც გადაყვეს ეკონომიკის სამინისტროზე, შემდეგ მან მოახდინოს, ან შეიძლება რაღაც დროებით დარჩეს. ანუ საკვარისი ვადაა ეს წლის ბოლომდე, უფრო მეტი დრო ხომ არ დაჭირდება ბატონო შოთა ამ რეორგანიზაციის პროცესში, იმიტომ რომ საკვარი. ეხლა ვთქვით, რაც იყო გაჟღერებული, იმას ჩავეტიოთ. ეხლა ვინმე არ იფიქროს რომ მოეწონათ ეხლა ეს სავარძლები და ამიტომაც რაღაც პრობლემა არა, ჩვენ ყველანაირად ვეცდებით რომ ეს ბოლომდე მივიყვანოთ და წავჯეთ. რა თქმა უნდა, შემჭირდებულობა და ეხა ამ ხელა სტრუქტურა, რომელიც მილიარდს მართავდა, რომელიც 500-ზე მეტ პროექტს ახორციელებდა და მენეჯმენტს უწევდა, ამის დაშლა და გადაწყობა ისე რომ რამე არ შეჩერდეს, ცოტა რთულია, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ თუ იმ ვადაში, რომელ ვადაშიც ეს მოხდება, წყვეტა არ უნდა მოხდეს. ეხა ეს არის რომ ჩვენ საქმეუწყებები გვაქვს, შეიძლება ამათი ხათ გადატანა და დაქვემდებარებაში გადასვლა არ გამოიწვიოს პრობლემები, იმიტომ რომ თვითონ უწყებამ იგივენაირად განახორციელოს. თუმცა ხა რო ავიღოთ რომ ადმინისტრაციული ხარჯის დაზოგვის მიზნით. ადმინისტრაციული ხარჯი პრაქტიკულად აპარატი არის ძალიან მცირე. 126 იბრძანეთ წეღან. Ну 100 ადამიანი მუშაობს ეგრე თქვათ. მიხვდით, ანუ აპარატის მხრივ არ არის, მაგრამ აქ ხო ლოგიკაზეა და თუ ის რაც ტიპიურად ეკონომიკის სამინისტროს საქმეა, ის რატო უნდა იყოს სხვა სამინისტროში? მე ის ხო ამიტომ დაგისვით, რომ ძალიან ბევრი ყოფილი აი მაგალითად შეერთებულან სამინისტროები, მე რა აღმოჩნდა რომ არ იყო ეს ეფექტური, მე ის მოხდა დაშლა და ასე შემდეგ. აი იგივე ლოგიკა ეხა მე თავიდან მესმოდა ეგეთი ლოგიკა და ეხლაც მგონია რომ თქვა ეხა ტრანსპორტი თავის ფუნქციონალური კლასიფიკაციით არის ეკონომიკის ერთ-ერთი გვედარგი და მთელი გზა და ასე შემდეგ არის მისი, მაგრამ ეხლა როცა გავყოფთ რეგიონალურ, ცენტრალურ და ადგილობრივ ჭრილში, ნახავთ რომ მხოლოდ ნაწილი არის, თქვა ცენტრალური დონის, მაგრამ ახაც უკვე თემა არის, ვინ აიღებს დროებით მენეჯმენტს იმაზე, რაც წესით თვითმმართველობებს და რეგიონს უნდა გადაეცეს. ანუ ეს იქნება ცალკე შექმნილი სააგენტო იქნება ეს, თუ შეიძლება უფრო მაღალი სტატუსის მქონე რაიმე ორგანო, თუ ეკონომიკაში გადავა და შემდეგ ეკონომიკა განახორციელებს ამ. ეგ სამუშაო ჯგუფი იქნება, ყველაზე კარგი მოდელი რაც იქნება თავრობისთვის იქნება შეთავაზებული და მოხდება ამის განხილვა. თქვენთვისაც მაქსიმალურად გახსნილები ვიქნებით, რომ ნახოთ და კარგი სიგნალები მოგვივიდეს იმისა, რომ სადმე ხო არ მოხდება რაღაცის შეფერხება. გასაგებია, ეს სამინისტრო იმართებოდა ძალიან დიდი პირდაპირ თქვი ტერორის ქვეშ. მაგრამ კადრები ძალიან კარგი კადრები ყავს და გვინდა რომ ეს კადრები როგორი გადანაწილებაც არ უნდა იყოს, ის ღირსეული ხალხი, ვინც ეს ძალიან კარგი ინფორმაცია, იმიტომ რომ გამოიკვეთა რომ ქვეყანაში საკადრო კრიზისი საკმაოდ მწვავე იყო. შეიძლება ვთქვა რომ ამ სამინისტროში ახლა ყველა არა, მაგრამ ძალიან ისეთი გამოძლებ რომ გასაგებია რომ ახლა მათ ტერორში უძებდათ მუშაობა და ნუ არიან მართლაც კვალიფიცირებული, იმიტომ რომ აპარატი რომელიც მილიარდიან პროექტებს მენეჯმენტს უწევდა, გამოცდილება ამაში მიიღო. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო შოთა, რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე ხვალამდე გემშვიდობებით.